ისვენებდა სუპერლიგაში ახლახან დაბრუნებული რუსთავი დაიწყო შეხვედრა ტყიბულელთა პირველი შეტევა. სამიანი გაუშვა, ჩააგდოს ტყიბულელი, ეს გახდა 14 ნომერი. ლოდარიძე მას ოგუნი მიუდგამს, საჯის სასტვენი, ბურთი არ ჩავარდა პერსონალური შენიშვნა ოგუნიემის კი ბატონო მეშვიდე ნომერს გვერდი ხაზს და განაახლებენ სტუმრების შეხვედრას. აი ამ მომენტში დაჯარიმდა ოგუნიემი. ორქულიანი გაუშვა სტუმართა მე-14 ნომერი გახლდათ ეს მური. მას სტუმართა შეტევა მური კარგად შევიდა და ორი ქულა ჩამოიტოვა ბრაუნინგი, ფარქვეშ კარგადაც შევიდა და ორი ქულა ორბი ეცდება ბოლომდე გამოიყენოს ეს 24 წამი, ნუ რაც შეიძლება ნაკლები დრო დაუტოვოს შეტევისათვის მეტოქეს. ლონდარიძე მური სამიანი ჩააგდო მურმა. ორი წლის უკან თამაშობდა თესეუში, შემდეგ საროგარეთ კერძოდ რომ მე მგონი ისიც აზერბაიჯანში თამაშობდა და იქედან შეუერთდა მას მიძლიევს ამასობაში მურმა თავის ჯონ მური. ნარიმანიძე თომას მური ყორცნა ჩააგდო ორიანი 59 ორქულიანი იყო მისი ეს კალათიდან, კალათის ქვემოდან ნატყორცნი სტუმართა შეტევა თომას მური შორეული სამიანი ჩააგდო და გაათანაბრა მურმა ანგარიში. ოგუნიემი, ალავიძე, ბრაუნინგი და ბოიკინი. სტუმრები ბეიონი, თომას მური, რომელიც ბურთითაა. ჩააგდო! რა ბურთი ჩააგდო, ურთულესი პოზიციიდან ტყორცნდა თომას მური. შორეული სამიანი ვერ ჩააგდო. თომას მური ხსნის აცილებულ ბურთს. მური მარტოა, სამქულიანი გაუშვა და ჩააგდო.